Donald Trump-მა ფინანსთა მინისტრს, ანუ ამერიკის ხაზინის უფროს მნიშვნელოვანს მიმართა თხოვნით. ვიცით რა ეხა დონალდ ტრამპის მართვის სტილი და ახლავე წარმოვიდგენია თხოვნის ფორმები როგორი იქნებოდა. მოკლედ თხოვნა იყო თუ მითითება მდგომარეობ შემდეგში, რომ ამერიკის მთავრობა მიცით მიიღო გადაწყვეტილება, მდიდარია და იმიტომაც მიიღო ასეთი გადაწყვეტილება, რომ $1000 დაარიგებს თითოეულ ამერიკელზე დაზარალებული პანდემიისგან. ეს დარიგდება საბანკო ჩეკებით, რომელიც შემდგომ მიმღებნი შეერთებული შტატების მოქალაქეები გაანაღდებენ ბანკებში და მათი დარიგება დაგზავნა შტატების ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან საჯარო სამსახურს. IRS დაევალა, ის უზრუნველყოფს თავიდან ბოლომდე ამ პროცესს. ანუ ეს შეერთებული შტატების შემოსავლების სამსახურია. და მოკლედ აი ამ ჩეკზე ტრამპმა მოისურვა და ცხოვნაც იმაში მდგომარეობს, რომ დააწერონ მისი სახელი და გვარი. და როგორც ვარკვევ, შემოსავლების სამსახურმა დაუდასტურა ეს სრულიად უპრეცედენტო შესაძლებლობა პრეზიდენტ ტრამპს და ამიტომაც შეჩნენ ერთმანეთს გუნჩი ეს ორი ადამიანი. მოკლედ ამ ჩეკზე იქნება შემდეგი წარწერები: კომპენსაცია ეკონომიკური ზარალისთვის. ეს იქნება ჩეკის მარცხენა კუთხეში და ზუსტად მის ქვეშ განთავსდება უკვე წარწერა: პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. დონალდ ჯი ტრამპ, ანუ როგორც აწერს ხოლმე ამერიკის პრეზიდენტი და პირველი პირი ხელს. მოკლედ უპრეცედენტობა ამ ამბიცა მდგომარეობს იმაში, რომ ეს პირველი შემთხვევაა ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში, რომ ასეთი რამ მომხდარიყო. მაშინ როცა, რა ვიცი, 10 წლეულებია IRS-ი გასცემს სხვადასხვა ამ ტიპის ფასიან ქაღალდებს, იქ არასდროს არის მინიშნებული პრეზიდენტი ან ნებისმიერი პირი, რადგან ის ჩვეულებრივად ხელმოწერილი სახელმწიფო სახაზინო დოკუმენტია, სახაზინო სახელმწიფო ხაზინის ჩინოვნიკების მიერ, რაც იყო ყოველ შემთხვევაში აქამდე გარანტი, რომ სახელმწიფო გადახდები, ფასიანი ქაღალდები, ოღონდ იყო ზეპარტიული თემა. ამჯერად ასე არ იქნება შემოსავლების სამსახურის ხელმოწერისას მთლად ტრამპი ჩაანაცვლებს, რომელიც როგორც გითხარით 70 მილიონ ამერიკელს მიუვა ეს ჩეკი, ანუ ნაკლებად შემოსავლიანებს, როგორც გადაწყდა, ხოლო დანარჩენი 80 მილიონი და ნაწილმა ესეთ მო უკვე მიიღო ეს ამბავი, $1200 პირდაპირ საბანკო ანგარიშებზე ჩარიცხვით მიიღებენ, გუშინ ნაწილმა მიიღო, მოყვებოდნენ მომწერეს, Facebook-ზე დაწერეს. ეს არის ის ადამიანები, რომელთა ზეკუთნით ეს თანხები, მაგრამ ასევე არის კიდე მესამე კატეგორია. არც ერთ ლარს, უკვე დოლარს არ მიიღებენ, ისემც კარგი დაგემართოთ, ამერიკის ის მოქალაქეები, რომელთა შემოსავლები $99,000 აღემატება წელიწადში. ეს უკვე სხვა ოპერა. აი ესეთი ამბავია Washington Post-ში ამოვიკითხე. ეს ამბავი და იქ წერენ დარწმუნებით, რომ ეს ტრამპის იდეა არისო, ანუ ჩეკების დაგზავნა ესე ინდივიდუალურად, ხო და ეთქობა მერე იდეამ კორონავირუსივით მუტაცია განიცადა და საბოლოოდ აი ეს სახე მიიღო, სრულიად უპრეცედენტო, თუმცა ახსნა იმის, მაინც იოლად შეიძლება არჩევნები იწყება. და მიუხედავად უმძიმესი რეალობისა, რაც შეერთებულ შტატებში სტატისტიკიდანაც მომდინარეობს, ფაქტია ტრამპმა და მისმა ჯგუფმა დაიწყეს უკვე ფიქრი კამპანიაზე, რომელიც საკმაოდ აგრესიული იქნება და მისი მოწინააღმდეგე ჯო ბაიდენი, ამერიკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი, რომელსაც არ აკლია პოპულარობა, ალბათ არ გაუშვებს შანს ხელიდან. ციულად დასაანონსებელია ჩემი მხრიდან, რომ ამერიკის ისტორიაში ეს იქნება პირველი საჯარო ბრალდება გადასახადის გადამხდელთა თანხების დარიგებისას საკუთარი ხელმოწერის დადასტურებისა, მიუხედავად პრეზიდენტის სტატუსისა. ამერიკაში ალბათ მოსალოდნელია სერიოზული დებატები ამ თემაზე, სახელმწიფო რესურსების გამოყენება წინასაარჩევნო კამპანიისას, რაც ნამდვილად გახდება მსჯელობის საგანი და მეტადაც გააქტუალურდება, როგორც კი შედარებით პანდემია გადაიბრუნებს. ნახოთ, დიდი დარმაღლებას ეხა ამ პროგნოზთან დაკავშირებით ახდება თუ არა, მაგრამ მას შემდეგ, რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას გაუჩერა დაფინანსება და იცით, რომ ეს გადაწყვეტილება პრეზიდენტმა ტრამპმა მიიღო, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია შეიძლება მეტის ღირსიც არის, ან ბოლოს მადლობა შეიძლება გადაუხადოს პლანეტა დედამიწა, მაგრამ ამ დროს და ამ ვითარებაში მისთვის დაფინანსების შეწყვეტა, რა ვიცი, სრულიად წარმოუდგენელი ფაქტია, რაც ქალბატონი მელანიას მეუღლეს პერიოდულად ახასიათებს და ისევე როგორც ალბათ სტანჯავს სურვილი გაგლიჯოს შუაზე და აღარ იხილოს თანამდებობაზე ენტონი ფაუჩი, შეერთებული შტატების სამირან გამყრელიძე. ტრამპი და მისი გარემოცვა არ მალავენ მთავარი ინფექციოლოგის ფაუჩის მიმართ
ანტიპატიას ფაუჩი 13 წელიწადია ამ პოზიციაზე ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული პიროვნებაა და პოპულარობით ნამდვილად უსწრებს ტრამპს რაც ეთქობა მტკივნეულია პრეზიდენტისთვის და მისი გუნდისთვის რომელიც ხურდება საარჩევნო და ამ დროს კი ფაუჩი მისთვის არადამახასიათებელი მშვიდი პირდაპირობით თქვა რომ ამერიკის ლოკდაუნი ანუ карантини, ანუ შეზღუდვები, რომ დაწყებულიყო მინიმუმ ერთი თვით ადრე, ანუ თებერვალში, ამერიკა ასდებოდა ასე ტრაგიკულ შედეგებს და ისე გახსენებთ, რომ ფაუჩის პროგნოზით კორონავირუსით იქნება დაახლოებით 200,000 მსხვერპლი და გარდაცვლილი დაღუპული ამერიკის შეერთებულ შტატებში ხოლო რამდენიმე მილიონი დაინფიცირდება გარდაუვლად. ამერიკაში დაფიქსირდა პირველი შემთხვევა მრავალათასიან დაღუპულებს შორის Amazon-ის თანამშრომელიც არის, თუმცა ეს ხელს არ უშლის კომპანიას მორიგი რეკორდები მოხსნას ბირჟაზე და კიდევ ერთი ახალი რეკორდი დადოს მაღალი ფასისა, ამის გამო მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ჯეფ ბეზოსი კიდევ 6,400,000-ით გამდიდრდა, მისი კომპანია Amazon-ის აქციები 5.3%-ით მოიმატა და ერთ აქციაზე ფასმა $2,293 შეადგინა. აღსანიშნავია, რომ კორონავირუსის პანდემიის გამო სწორედ ამ კომპანიის სერვისა და პროდუქციაზე უპრეცედენტოდ მაღალი მოთხოვნა დაფიქსირდა. საფონდო ბირჟებზე კომპანიების აქციების გაძვირება კი მის დამფუძნებელსა და აღმასრულებელ დირექტორს ცხადია კიდევ უფრო მეტად ამდიდრებს. Forbes-ის მონაცემებით ბეზოსის ქონება უკვე 128 მილიარდზე დაბრუნდა. ბეზოსი Amazon-ის ბევრს არა 11.2% ფლობს, რაც სრულიად საკმარისია მისთვის, რომ 128 მილიარდის პატრონი იყოს. მეუღლე McKinsey, ყოფილი მეუღლე McKinsey, ბეზოსის გან დაანატოვარი აი ბრეიკიდან გამომდინა 4%-ის ფლობელია, დიახ, სწორად არის ყველაფერი აღნიშნული და აქციების ფასის დიდი შედეგად McKinsey 2.2 მილიარდი მილიონი დოლარით გამდიდრდა და ახლა მისი ფონება თითქმის 45 მილიარდს შეადგენს. შეგახსენებთ, თებერვლის დასაწყისში ბეზოსმა 4 მილიარდის ღირებულების აქციები, როგორც გითხარით, ასევე კიდე დამატებით გაყიდა. სხვა შორის, გარდა მათი ეს პირადი ცხოვრებისა, ბეზოსი არაერთხელ გააკრიტიკეს არასაკმარისი ქველმოქმედებისთვის. იყო ეს. ამიტომაც მერე მან განაცხადა, რომ აგერო 100 მილიონი დოლარიო დონაციას განახორციელებს Feeding America-სთვის, რომელიც საკვების ეს ბანკების ქსელს მოიცავს და რომელსაც კორონავირუსის პირობებში უდიდესი მისია აკისრია მოსახლეობისთვის საკვებით უზრუნველყოფისა. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ეს ამბავი ახლოს ვერ მოდის მაინც როგორ გითხრათ, ბილ გეიტსის ჩართულობასთან, პანდემიასთან და ვირუსებთან ბრძოლაში, ან თუ თანხობრივად ვილაპარაკებთ იგივე Twitter-ის Jack Dorsey-ს სრულად არნახულ კონტრიბუციასთან მილიარდი დოლარი მარტო ერთი ჯეკ დორსისგან და საჯარო ხარჯვა ამ მილიარდ დოლარისა კორონავირუსის წინააღმდეგ. Facebook-ის მარკ ზაკერბერგმანც 25 მილიონი გაიღო კორონავირუსთან ბრძოლის ფონდში. აი რაც შეეხება მილიარდერებს პლანეტაზე, დედამიწაზე, რომელიც ძალიან გასაჭირშია SARS-CoV-2-ის გადამკიდე. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში მსოფლიო საფონდო ბირჟები მნიშვნელოვნად დაეცა ორი უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყანას დედამიწაზე, თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა უფრო მეტი მილიარდერი ყავს, ვიდრე გასულ წელს. თუმცა Forbes-ის მილიარდერთა სიაში წელს მილიარდერთა რიცხვი საერთო ჯამში არის შემცირებული. ის 2053 იყო შარშან და წელს 2095-ია. მოკლედ, ნახევარი მაინც მოდის ჩინეთზე და შეერთებულ შტატებზე, ხედავთ ეხლა ყველაფერს და ქვეყნების სიაში, სადაც ყველაზე მეტი მილიარდერი ცხოვრობს, კლავ შტატებია პირველ ადგილზე 614, ჩინეთი 389 მეორეზეა, აზია წყნარი ოკეანის და ხო 2019 წელს 7-ით ნაკლები მილიარდერი იყო, სხვა შორის ამერიკაში, იმდა მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ბეზოსი ხო ამერიკის მოქალაქეა. ჩინეთზე გითხარით 389 მილიარდერთა საერთო ქონება ტრილიონს აღემატება 200 მილიონით, ეს 2019 წელთან შედარებით 222%-ით არის მეტი. რაც შეეხება ჩინეთის და შეერთებული შტატების გარდა, ამ ათეულიდან 7 ქვეყანაში მილიარდერთა რაოდენობა წელს გასულ წელთან შედარებით იკლებს, მათ შორის არის გერმანია, ინდოეთი, ბრაზილია, საფრანგეთი, რეგიონალურში კი ყველაზე მეტი მილიარდერი მაინც აზია წყნარი ოკეანის რეგიონშია, იქ დაახლოებით 768 რაღარ არის დაახლოებით 768 მილიარდერი ცხოვრობს გასულ წელს
ათით ნაკლები იყო წელს გამრავლდნენ. მათი რაოდენობა. კანადასა და ლათინური ამერიკის რეგიონში კი ერთად 1120 მილიარდერია, რომელთა საერთო ჯამში 427 მილიარდის ქონება აქვს. ფორბსის მიხედვით ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში ერთად 72 მილიარდი ცხოვრობს. აბედი ეწევა მათ ამ საერთო ქონებას ტრილიონებს, მილიარდებს და როგორ გადანაწილდება, ყველანი ერთად დავაკვირდებით. გარდაუვალია ამ ცვლილებები, ამ მიმართულებით. ხო, აი ეს კი ჯენიფერ ჰალერია. აბა შემოვიდეს, ახლა შემოვშვით კადრში მეგობრებო. ჯენიფერი, დიახ. და მასე დიუწება ზე ტელეგრაფი 54 წლის 27-ის დედა, რომელიც საოპერაციო მენეჯერია ერთ-ერთ ტექნოლოგიური სტარტაპში ვაშინგტონის შტატში, ხო და სწორედ ჯენიფერმა შეიტყო და მოიკითხა შემდგომ უკვე წაიკითხა მოხალისეებისადმი მიმართვაზე, რომ საკუთარ თავზე გამოსცადოს კორონავირუსის წინააღმდეგ ვაქცინა. მან Facebook-ში ამოიკითხა ეს ამბავი, ხო და გავიფიქრეო ჩემთვისო წერს, ვერაფერს გავაკეთებ, რომ ეს გლობალური ჭირი მოშორდეს, ისაც ვერაფერს ვერ ვაკეთებო და იქნებ ამით მაინც შევიტანო ჩემი წვლილი კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში და აი ესე ჩაება ფერხულში, გახდეს ვაქცინის ერთ-ერთი გამოსასწრებელი ობიექტი, დიახ. და გარიშკოს საკუთარი ჯანმრთელობის ფაზად. ცხადია, ყველაფერს ოფიციალურად ხელიც მოაწერა. მათ შორის მასზედ, რომ ის უფრო იოლად შეიძლება დავირუსდეს კორონავირუსით. ცდებს ატარებს Kaiser Permanente Plevity ინსტიტუტი. ტესტი ამ ვაქცინაზე ითვალისწინებს 28 დღის განმავლობაში პრეპარატის ორი დოზის შეყვანას ორგანიზმში და ერთი წლის განმავლობაში, დიახ, არ მოგესმათ, ერთი წლის განმავლობაში დაკვირვებას და დეტალურ აღრიცხვას ქნება ჟურნალისტ წარმოებას თავად ჯენიფერის, ანუ ობიექტის მიერ, თუ როგორ გრძნობს თავს. რა მდგომარეობაშია მისი ჯანმრთელობა დეტალურად რო აღინიშნოს. ვაქცინას ქვია mRNA 1273. mRNA 1273. ის უკვე გამოსცადეს ცხოველებზე და ჩაითვალა როგორც პერსპექტიული. ამასაც ტელეგრაფი წერს და 16 მარტს მოკლედ გაუკეთეს ჰელენს ეს ვაქცინა. მე გვიანა მოაჩინე ეს ამბავი და ანუ გარდა ამ ექსპერიმენტში ჰელენის მონაწილეობის კიდე 54 მოხალისია. ასეთი ამბებია მსოფლიოში. ეს შეგახსენებთ, რომ ამ დროისათვის საკმაოდ ძიმეთ არის ვითარება იმ კუთხით, რომ 2 მილიონს უკვე გადასდა ინფიცირებულები მსოფლიოში და საერთო ვითარებაა, რომ ყველაზე მეტად მაინტერესებს 9.5 მილიონს მიაღწია თუ არა უკვე გამოჯანმრთელებულთა რაოდენობამ. ანუ რეალურად ჩვენ გვაქვს, რომ გარდაცვლილთა რაოდენობა არის 136000 მსოფლიოში, დაინფიცირებულთა რაოდენობა 2.63 მილიონია და დაახლოებით 9.5 მილიონის ფარგლებშია გამოჯანმრთელებულები. ეკონომიკაზე და ბიზნესზე გადავიდეთ. აფს არ გეტყვით ახლა რას ვფიქრობ SARS-CoV-2-ის და COVID-19-ის წარმომავლობაზე. ევროპის ავტოწარმოებლები ხსნიან საწარმოებს, ანუ ქარხნებს каранტინის დასრულებამდე. ინფორმაცია დადასტურებულია Bloomberg-ის მიერ. ეხლა ელენა ბელდიოს ალბათ ყველაზე მეტად უხარია, რომ Forbes-ის გარდა მის საყვარელ საქმიან დილაშიც ვახსენე. ბედნიერი დღემას, ანუ მადამ ბუმბერგს და ყველა საქმიან ადამიანს საქართველოში. აუდის ქარხანა მოკლედ უნგრეთში აამუშავებს კიდევ ერთ საწარმოო ხაზს და მხოლოდ ერთ სვლას გამოიყვანს სამსახურში. ეს გადაწყდა, თუმცა მეორე ხაზის ამუშავება შემდეგ კვირაში იგეგმება და ამას ადასტურებს ბრენდის, ანუ აუდის მფლობელი კონცერნი, იცით რომ Volkswagen-ი არის მის მფლობელი. კორონავირუსის პანდემიის გამო ნეტა იცოდეთ მართლა რა, როგორ მეზიზღება ეს ორივე სიტყვა ცალკე აღებული და ერთად კორონავირუსის და პანდემიაც. მოკლედ ამის გამო ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ 2020 წელს ავტომობილების გაყიდვა 3 მილიონი ერთეული ჩემცირდება და კომპანიებს დაახლოებით 60 მილიარდი ევრო დააკლდებათ. ეს 66 მილიარდი დოლარია.
ნებისმიერი ეს მცდელობა დაქოქოს წარმოება ნებისმიერმა წარმოებამ იქნება სრულად დასტილი რაიმე პერსპექტივისგან თუ დაავადებიანობის მოცვა გაგრძელდა და სტატისტიკა გაიზარდა მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე კვირიან каранტინში მსოფლიო ქვეყნები და მთავრობები კორპორაციებთან ერთად სხვადასხვა სცენარებზე მუშაობენ ეს არის გარდაულად ყველაზე რეალისტური პროგნოზი ეკონომიკის პერსპექტივებისთვის თუ დაავადების ზრდა მოსახლეობაში არ იკლო მიუხედავად იმისა რომ პირდაპირი ვაქცინა SARS-CoV-2-ზე და მისგან გამოწვეულ COVID-19-ზე არ არსებობს მოკლედ თუ დაავადების ზრდა არ შენელდა ფუჭია ეს და სხვა ნებისმიერი აქტივობა ბიზნესის მხრიდან იქნება ეს каранტინი თუ მის გარეშე 15 აპრილს ანგელა მერკელმა გადაწყვიტა იმ ჯელოს ფედერალურ დონეზე სხვადასხვა შეზღუდვების მოხსნაზე ბაშ რაც ასევე პოზიტიურად იმოქმედებს ისეთი ავტოგიგანტების ამოქოქვაზე მაგალითად როგორც არის Daimler-ი და BMW ჩვენში BMW-ს რო ეძახიან ხო და ყველა საუბრობს ლოჯისტიკურ პრობლემებზე და გერმანიის ფედერალურ მიწებს შორის მჭიდრო ინფრასტრუქტურულ კავშირებზე მიუხედავად იმისა რომ სატრანსპორტო შეზღუდვები გერმანიაშიც მკაცრად მოქმედებს აი ამასაც წერს ბლუმბერგი ელენ ესეც ორი ამასობაში კიდევ ერთი ავტოგიგანტი წარმოებელი ფრანგული Renault ნაწილობრივ ამოიქოქა უკვე პორტუგალიაში და მზად არის მე როგორც ვიცი ასევე აღდგეს წარმოება რუმინეთშიც ამბობენ რომ რუსეთშიც განაახლეს ამ დღეებში გუშინო წარმოება არ ვერ გეტყვი ზუსტად აი რაც შეეხება Hyundai-ს ეს ნამდვილად ჩვენი კავშირებითაც რაც მომიკითხეთ მათაც ამოქოქეს წარმოება სხვა შეშ Hyundai-ს წარმოება აქვს ჩეხეთში ესეთი პატარა ქალაქი არსებობს დაბა უფრო Nosovice და სწორედ იქ განლაგდნენ Hyundai-ელები და ამ ნიკა აქვს წარმოება